چرا تن متولی راوی میخانی ها کرده و پیترا پیرو آبت پیرولی ویکنه بودیم تارو آدره ما بودیم زالیه ده میدو دارو پیرولز مومه مرتد کنیدویش مگرم ورگاو بده ورگاو بده ایمی تارو وردا میچاوید اخال گزده بی وردا میچاوید ورنه ایراد ایم سیسخلیان غامش رسچ به تلویزور شیو خورم دی میدو دارو می ارترکی خوبیلی خوابی اگه نوی کنه بوده ایس گوگو რომელმას თვალი დაკარგა. მიიქნებოდნენ სხვები. ძალიან უკვეო და ძალიან მიჩის მიუხედავად იმისა, რომ არასოდეს არ მაშინებდა და არ მწყვენოდა ხალხის წინ ესეთი სპიჩის თქმა, რაღაცა საქმიანი საუბარი, მოწოდება არასოდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში რაღაცა სულ სხვა მასთან მაგ, რეალობასთან მაგ შეხება. მე გელაპარაკებით თქვენ, როგორც ერთ-ერთი მშობელი, როგორც იმ გოგოს დედა, რომელმაც თვალი დაკარგა. მე გელაპარაკებით თქვენს, როგორც თქვენი თანამოქალაქე. მე ვარ დამნაშავე, რომ დღეს ისევ მეორდება ასეთი საშინელებები და ასეთი სისხლიანი ღამეები, როგორც გვახსოვს. ძალიან მიხარხარ. არაფრის თქმა არ შემიძლია. მეკირება და ძალიან გარდო იმაზე, რომ იმყავეს თქვენ გვერდზე არ მიყავეთ. ადვილად.